თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით, სადაც მუსიკოსების და მომღერლების და ასევე კულტურის სფეროს სხვა წარმომადგენლების საპროტესტო აქცია მსვლელობა იმართება ახლა მირთამოედნის მიმართულებით, სადაც როგორც ცნობილია ისინი აპირებენ პატივი მიაგონ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა ხსოვნას და სანთლებიც დაანთონ მათი სულების მოსახსენიებლად. ამ წუთებში აქციის მონაწილეები, მარშის მონაწილეები, რომელთა შორის ფაქტობრივად ყველა ჟანრის მუსიკის შემსრულებლები არიან, იკრიბებიან მელიქიშვილის გამზირისა და მერაბ კოსტავას ქუჩის კვეთასთან და იწყებენ მარშით მსვლელობას, როგორც გითხარით, მირთამოედნის მიმართულებით. აქ არიან როგორც ცნობილი ქართველი მუსიკოსები, ისე მსოფლიო დონის საოპერო მომღერლებიც, მათ შორის ანიტა გაჭველიშვილი, პალატა ბურჭულაძე, რომლებიც აცხადებენ და ხასუსოვენ ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის მნიშვნელობას, ასევე საუბრობენ იმ მოსალოდნელ საფრთხეებზე, რომელიც საქართველოს დაემუქრება იმ შემთხვევაში, თუ საბოლოოდ შეწყდა ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზა და ასევე ისინი უერთდებიან იმ მთავარ მოთხოვნებს, რაც არსებობს ბოლო 30 დღის განმავლობაში, ეს არის ხელახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება სამართლიან გარემოში და პატიმრების დაუყოვნებლივ გათავისუფლება. უფრო დეტალურად კი შეგვიძლია მომღერლების და მუსიკოსების კომენტარებს ახლა პირდაპირ ეთერში მოусმინოთ. ერთი დღე, 10 დღე, 30 დღე. ეს არის საყოველთაო, როგორ თქვა, სახალხო მოძრაობა, რომელშიც ყველანი ვხედავთ, რომ ჩაერთო ყველა პროფესია, ყველა კუთხე და ეს არ დამთავრდება. ანუ ეს აღარ არის რაღაცა ერთი მიტინგი, 10 მიტინგი, 20 მიტინგი, არა. ეს არის სახალხო მოძრაობა და ამ გზნობას ვერ დაამთავრებს ვერაფერი იმის გარდა, რომ გაიგონონ ხალხის ხმა. გარდაუვალია ის, რომ აი ამ ბრძოლამ უნდა გაიმარჯვოს. თან ეს გამარჯვება გამოიხატება მხოლოდ იმაში, რომ გვინდა კარგი ჩვენი სამშობლოსთვის, არავისთვის ცუდი არ გვინდა. ჩვენს უკან არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენ უკან დასახევი გზა არ აქვს და არც ერთი დღე არ გაივლის უქმედ. ჩვენი ერთობა ყოველდღე ასუსტებს ამ მავნებელ მთავრობას, უпростоად მოღალატე მთავრობას და ამიტომაც ჩვენ ვიქნებით ერთად. ორი გზა არ არსებობს, ერთი გზა არის გამარჯვების, ერთობა და პროტესტი. მოსალოდნელი, მაგიტომ არის სასტრაფო მთავრობა შესაძლებელი, უნდა დაინიშნოს არჩევნები, ესენი ნამდვილად გაიმარჯვებენ კი არა, საერთოდ როგორ გავლენ 5%-იან ბარეს დღევანდელი პირობებში როგორ გადალახავენ, ეგეც დიდი საკითხავია, ამიტომაც თუ სამართლიანი იქნება არჩევნები და ჩვენ გვინდა სამართლიანი არჩევნები, ამიტომაც უნდა ჩაბარდენ ისტორიას და არასდროს აღარ უნდა მოვიდეს ეგეთი მოღალატე მთავრობა საქართველოში. დღეს არ შემეძლო არ მოვსულიყავი, როდესაც კოლეგები ჩემი, მუსიკოსები, ოპერის მომღერლები, მუსიკოსები, რა ვიცი, ხელოვანები იკრიბებოდნენ დღეს. ეს იყო ჩემი მე მგონი არა, ვალი, რომ მე აქ უნდა ყოფილიყავი. და ჩემი დიდი მოთხოვნა არის, რომ პირველ რიგში გამოუშვან ის ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც დღეს ციხეში არიან. აუთავებელი მარშებია, ხო? ეს არ შეიძლება რომ იყოს ვინმეს მართული. მე ეს ყველაზე მეტად ეს მაწუხებს, რომ ხანდახან არის ასეთი აზრი, რომ ვიღაცა მართავს, ვიღაცას მე მგონი ეს არავინ არ მართავს, ეს არის სიმართლისთვის ბრძოლა. საფრთხეები არის საკმაოდ სერიოზული, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ რუსეთთან ასე ღიად დარჩენა და ჩვენ კარგად ვიცით, რას ნიშნავს რუსებთან ღიად დარჩენა მოკავშირეების გარეშე და ბუნებრივია ეს არის ჩვენი პრობლემა, უდიდესი პრობლემა ჩვენი სუვერენიტეტისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ რუსები უკან აღარაფერზე აღარ დაიხევენ, თუ ჩვენ დარჩებით ჩვენი მეგობრების გარეშე და ეს არის ჩვენი განვითარება, ჩვენი ეკონომიკური წინსვლა, განათლება, კულტურა, ჩვენი მემკვიდრეობის შენარჩუნების საკითხები, რაც ძალიან სერიოზული პრობლემა იქნება და რა თქმა უნდა სიღარიბე. მე ვფიქრობ, რომ დასავლეთთან ინტეგრაციის გარეშე, დასავლეთთან პარტნიორობის გარეშე ჩვენ უბრალოდ დავკარგავთ ჩვენ სუვერენიტეტს. საქართველო დგება უდიდესი საფრთხის წინაშე, ჩვენ აუცილებლად ევროპა ვართ. ჩვენი ყველაფერი, ჩვენი ნიჭიერები, ჩვენს ქვეყანას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ყველა მხრივ ნიჭიერები ვართ და აუცილებლად უნდა ვიყოთ ევროპაში. მგონია, რომ ამ ხელა სულისკვეთება, რაც ამ ხალხმა ჩადო და 30 დღეა ჩვენ ვდგავართ ერთად ყველა, ერთგულად. მგონია, რომ აუცილებლად არ ჩაივლის ეს ყველაფერი ტყუილად და
ჩვენ აუცილებლად გავხდებით ევროკავშირის წევრი. ჩვენ საუკუნეებია მოვდივართ ამ მომავლისთვის ვიბრძვით და უამრავი რამ გააკეთა ქართველმა ხალხმა ამის გულისთვის. ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად ნორმალურ გზაზე, მე ვფიქრობ და აი ესეთი გადახვევა აბსოლუტურად რეაქციაზეც ეთყობა ხო ხალხის. აქ ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ რომ ახალგაზრდები ისინი არა აქვს მნიშვნელობა, ყველა ხვდება, ბავშვიც ხვდება რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და მე ვფიქრობ ის რასაც მოვითხოვთ და რასაც მოითხოვს ხალხი აუცილებლად უნდა შესრულდეს და შესრულდება კიდევაც, იმიტომ რომ სხვა მომავალი ამ ქვეყანას არ აქვს გამორიცხული. მე რომ ვარსებობ როგორც მხელოვანი და როგორც მომღერალი, არის დამსახურება ევროპის. არის დამსახურება იმის, რომ თავის დროზე ძალიან ბევრი ბრძოლა, შრომა და წვალება მომიწია მე და ჩემს ოჯახს, რომ წავსულიყავი და მიმეყო განათლება ევროპაში და გამختارიყავი მომღერალი. გამختارიყავი ის ადამიანი, ვისაც დღეს ყველა ვიცნობთ, ხომ? ამის გარეშე ყველა იმ ადამიანს, რომ ეს დღეს აქ დგას, ახალგაზრდებს გულისხმობ განსაკუთრებით, არ ექნებათ არანაირი შესაძლებლობა, რომ გავიდნენ ქვეყნიდან, მიიღონ განათლება, ეს განათლება დააბრუნონ, გამოცდილება უკან ისევ ჩვენ ქვეყანაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ქვეყანა, ჩვენი საქართველო, იყოს ინტეგრირებული ევროპასთან. სიმღერით გავიმარჯვებთ, საქართველოს სხვა გზა არ აქვს ევროპის გარდა. აი ამ შეძახილებით, აი ამ სულისკვეთებით ახლა მოქალაქეები და მომღერლები, ასევე მუსიკოსები მიემართებიან გმირთა მოედნისკენ და იქ გამართავენ აქცია პერფორმანს აქ შეკრებილები, რომლებიც ახლა სწორედ პატრიოტული სიმღერებით და შეძახილებით მიემართებიან აი ამ მოედნის მიმართულებით. შეგვიძლია ბანერიც დავინახოთ, რომელსაც წინ მიუძღვება არაერთი მომღერალი, არაერთი მუსიკოსი, საქართველოში და მსოფლიოში ცნობილი მუსიკოსი, მათ ყველას ჯერათ და აერთიანეთ ერთი რამ, საქართველოს სიყვარული და ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის სურვილი და მიზანი და იმედი აქვთ, რომ ამ გამარჯვებას რაც შეიძლება მალე მიაღწევენ და აი ამ პროტესტის გაგრძელებას აპირებენ, მანამ სანამ არ შესრულდება მათი ორი მთავარი მოთხოვნა და სანამ ქვეყანა არ გახდება ევროატლანტიკური სტრუქტურების სრულფასოვანი წევრი, როგორც ეს ქონდა ქვეყანას დასახული წლების და საუკუნეების მანძილზე. ვიტოვებთ ახლა კადრს პირდაპირ ეთერში, ვიმყოფებით მერაბ-კოსტავას სახელობის ქუჩაზე და მივემართებით მარშით მუსიკოსებთან ერთად გმირთა მოედნის მიმართულებით.